მაგათ დაგიბრუნდით ძვირფასო ტელემაყურებლებო, გრძელდება აქვე გადაცემა შუოთხე ქუთაისში, დავაგვიანეთ, მაგრამ ისეთი ფილმი გვაქვს არჩეული, ფიქრობ და პირდაპირ კავშირში არის რეალობასთან, მან შესე დღეს პარასკევია, კინოს დღე გახლავთ, გადაცემის სტუმრები უცვლელი, თუმცა დღეს ორეული გვყავს სახეზე, ანტონ სინატაშვილი, ზაალ ხონელიძე, შუოთხე მშვიდობისა, ბიჭებო, აბა როგორ ხართ პირველ რიგში? ზაალ, აბა მითხარი როგორ ხარ? შუადღე მშვიდობის, მოგესალმებით, ცოტათი შეგვაგვიანდა, მაგრამ გვეპატიება ისეთი ამინდია გარეთ, ყველაფერზე მოქმედებს უარყოფითად, მაგრამ მე მაინც მზეს ვამჯობინებ, სიცივეს, მზე მიყვარს ძალიან და ზაფხულის პირველ დღეს ვარ დაბადებული და ამიტომ ვამჯობინებ ზაფხულის სიტყვას. კარგი იქნებოდა, რომ ზაფხულის პირველ დღეს დაბადებულს ძალიან ყვარებოდა თოვლი მაგალითად და არ ყვარებოდა მზე. აბა დაფიქრდი? უფრო არაბანალური იქნებოდა ნამდვილად, მაგრამ მოკლედ, ანტონ, აბა მითხარი როგორ ხარ და კვირა შევაჯამოთ, ხო? როგორი კვირა იყო თქვენთვის? შვენივრად. როგორც მოგეხსენებათ, წიგნის ფესტივალზე ვიყავი, ამიტომ ვერ მოვედი წინა გადაცემაში, ძალიან დამწყდა გული, მაგრამ რა მეკნა. წიგნი უპირველეს ყოვლისა, ხო? გადაცემა ბევრი გვექნება. ნუ რა არის, სიახლე ისევ მთარგმნელობით სფეროდან. ახალი წიგნის თარგმნა დავიწყე და ალბათ ძალიან საინტერესო დეტექტივი გელით. როდის იხილავს ახალი წიგნი შემდგომ? ნუ ალბათ წლის ბოლოსთვის სავარაუდოდ. იმიტომ რომ რედაქტირებას დრო მიაქვს ცოტა და ამიტომ. ანუ თქვენი მხრიდან სიზარმაცეს ადგილი არ ექნება? არა. წარმატებებს გისურვებ. ზაალ, თქვენი თვალით დანახული პარასკევიდან პარასკევამდე აი ეს დღეები შევაფასოთ ძალიან გთხოვ. კვირის დასაწყისიდან დღევანდელ დღემდე მიმდინარეობს გზების აქტიური დაგება და როდის არ მიმდინარეობს? უფრო სწრაფად მოძრაობ, მეც დანიშნულების წერტილებს შორის და გადაადგილება უფრო ადვილად მიხდება და უფრო გახარებული ვარ ამ მხრივ. გარდა რეაბილიტაციისა რამ გაგახარა ამ კვირაში? ამ კვირაში კიდე იყო ისეთი მნიშვნელოვანი მომენტები ლიტერატურულ სამყაროში, როგორც ანტონის წარმატებას, ისევე ინტელექტუალური თვალსაზრისით უნივერსიტეტში ჩატარდა ჩემპიონატი, აგრეთვე სკოლის ჩემპიონატი ჩატარდა ისევ უნივერსიტეტის ეგიდით და მინდა მადლობა გადავუხადო უნივერსიტეტის თვითმმართველობას და უნივერსიტეტში არსებულ იმ აქტიურ ადამიანებს, ქრისტინე მიქაძეს, ირაკლი ჯიშკარიას, ვანო ჟორჟოლიას, რომლებიც აცოცხლებენ უნივერსიტეტს და კიდევ უფრო მეტ პროექტებს. ნამდვილად გაცოცხლება უნივერსიტეტს მინდა ავნიშნო. ბევრი პროექტი და კიდევ უფრო მეტი და დიდი მადლობა ვეთქვი ახალგაზრდებს. კი დადებითი კვირა იყო ჩემის გადმოსახედიდან და უფრო აქტიურს ველოდები კიდე მომდევნო კვირებს. წარმატებებს გისურვებ და ფილმი, რომელიც ესე ვთქვათ, გადავწყვიტეთ აი ამ პარასკევისთვის, საერთოდ არ არის შემთხვევითი, ხო? თუ ქართულ რეალობას გადავხედავთ, ეს ფილმი ყოველ დღესთან პირდაპირ კავშირშია. როგორ ფიქრობ ზაალ? გიქებთ არჩევანს, ეს თქვენი გადაწყვეტილება იყო და თქვენ რატომღაც თავმდაბლურად გადაწყვიტეთ, რომ არ გეხსენებინათ, უდიდესი ფილმი არის, კლასიკა, არა მარტო ქართული კინოსი, არამედ ზოგადად ევროპული კინოსი და მსოფლიო მასშტაბის ფილმია. მე თამამად წარვადგენდი მას ოსკარზე, მაგრამ ენის ბარიერის გამო ალბათ ეს ფილმი ინგლისურ ენაზე რო იყოს გადაღებული, თავისუფლად მოიპოვებდა უცხოენოვან. არ ჩამოვარდებოდა ხო სხვა დიდ ფილმებს. შორის არსებობს, ხო, ძალიან კარგია და ეს ფილმი არის მართლაც ეროვნული საგანძური და ჩვენი ქართული რეალობის და არა მარტო ქართული რეალობის რეალისტური ასახვა. მაგრამ ქართულის უფრო მეტად. რა თქმა უნდა, უფრო მეტად ჩვენ შეგვესაბამება და მართლაც უკვდავი ფილმია. რამდენ ხანსაც არსებობს ეს ფილმი, ალბათ მიხვდებოდა მაყურებელიც. ეს არის ცისფერი მთები, ანუ დაუჯერებელი ამბავი. ზაალ, რამდენი გრელანდია მაქვს ნახე ირგული, ყველა უნდა გავიტანო. ჩვენ ომის შემდეგაც ვიყავით ტანკისტები და ამიტომ არ გვეშინია. ამისი არ გეშინია. თამამად შეიძლება შევუდგეთ აი ამ. არ გეშინია, თავზე დაგეცეს ახლა რომელიმე ნამუშევარი. დაედაგვეცეს. ჩვენ მზად ვართ მე და ანტონი ვიბრძოლოთ საზოგადოების საკეთილდღეობით. მოდი ანტონ ორიოდე სიტყვით ძალიან მოკლედ ან ვრცლად შეაფასე ხო ზოგადად ფილმი. შტაბეჭდილება და როდის იხილა ესეც მაინტერესებს. როგორც ვიცი, წინა კვირას ვაპირებდით ამ ფილმის განხილვას, მაგრამ მე გთხოვეთ რომ მეც მინდა რომ დავესწრო ამ გენიალური ფილმის განხილვას და
ამიტომ მომდენო კვირისთვის გადავდოთ და მადლობა თქვენ, რომ გამიწიეთ მე ანგარიში, ხო, ანგარიში, რა თქმა უნდა. და რაც შეეხება ფილმს, ძალიან მოკლედ მიმოვიხილოთ, თავად როდის იხილეა ეს ფილმი მითხარი და საბეჭდილება მოახდინა თქვენს. ძალიან პატარა ბავშვი ვიყავი, როგორც მონანიებაზე აღნიშნე, იგივე მამაჩემის გავლენით, ანუ მამაჩემს ჩართული ქონა ფილმი და მაყურებინა და მაშინ ძალიან ბევრი ვიცინე ბავშვი ვიყავი და ბევრი რამე არ მესმოდა და შემდეგ უფრო მოზრდილ ასაკში უკვე დაახლოებით რამდენჯერ გაქვს ნანახი? ძალიან ბევრჯერ. ძალიან ზეპირად ვიცი ციტატები ასე რომ ვთქვათ რა. და ფაქტიურად მთელი ფილმი ციტატებია. რა თქმა უნდა, შორეულ 83 წელს გადაიღეს და ახლაც აქტიურია. ასე რომ ვთქვათ, იწინასწარმეტყველა ამ ფილმმა საბჭოთა კავშირის დანგრევა. ძირგამომპალი სისტემის დარღვევა. და ზალ თავად როდის იხილებ ფილმი და ცხოვრების განმავლობაში დაახლოებით რამდენჯერ გაქვს ნანახი ესე აღწერა თუ რა გიკეთებია? დაახლოებით ალბათ ვიხილე, როდესაც ვიყავი 7-8 წლის და მანამდეც ალბათ მქონდა ნანახი, ვიდრე ხშირად შეიძლებოდა ამ ფილმის ყურება და დაახლოებით 10-ზე მეტიჯერ მექნება საფუძვლიანად ნაყურები, რომ თავიდან ბოლომდე მეყურებინა და ისე როდესაც გადარბენაზე ვიყავი ხოლმე კიდევ უფრო მეტად, მაგრამ რამდენჯერაც არ უნდა ვუყურო ამ ფილმს, ჩემთვის არის უდიდესი სიამოვნება და ყოველი წერტილი არის ჩემთვის ღიმილის მონგრელი მამხიარულებს ძალიან ეს ფილმი და ამავდროულად იმაზე ვფიქრობ, რაოდენ დიდ ალეგორიულ კუთხით გვანახებს ჩვენი საზოგადოების რამე თუ აღნიშნე, ხო? დავიწყოთ აბა ალეგორიების სახეს. ეს ფილმი მთლიანად უკვე 83 წელს ელდარ შენგელაია კარგად ხედავდა საბჭოთა კავშირის წყობილების რღვევის დასაწყის და ეს დაწესებულება, რომელიც ტიპიური საბჭოთა კავშირისთვის დამახასიათებელი სისტემით გამოირჩეოდა, ყველა თავისთვის მიდიოდა, მოდიოდა და იმ ძირითად საქმეს, რაც მათ ევალეობოდათ, არავინ არ აკეთებდა. და საბჭოთა კავშირიც იყო ამ სისტემაზე აწყობილი. ნუ თავიდან ალბათ 1922 წლიდან, როდესაც საბჭოთა კავშირი შეიქმნა, იყო ალბათ რაღაც მომენტები, როდესაც მიდიოდნენ წესრიგით, რკინის ხელით, მაგრამ უკვე ძირი მოულპა ამ წყობას და ჩვენ ვუყურებთ როგორ უდგებიან საქმეს ჩვენი საბჭოთა ფუნქციონერები. დიახ. და რომელსაც დღესაც მისწირიან, არსებობენ ესეთი ადამიანებიც საქართველოში, საკმაოდ ბევრიც როგორც სტატისტიკა და გამოკლება. ჩვენც რო წარმოვიდგინოთ ჩვენი თავი, როდესაც ხარ უსაქმურად და ასე მოგიწონებოდა ხარ უსაქმურად იყო, ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ეს ინდივიდუალური მე პირადად არ მომეწონებოდა იმის გამო, რომ როდესაც რაღაცას ემსახურები, ვფიქრობ, რომ გულით და სულით უნდა აკეთებდი ამ საქმეს და როდესაც იმ ძირითად საქმეს არ აკეთებ, ალბათ სიამოვნების გრძნობას ვერ დაგეუფლება, ბუნებრივია. ნუ ადამიანზეა დამოკიდებული, ალბათ კონკრეტულ ადამიანზე და აი აქ კარგად ჩანს ის ძირგამომპალი სისტემა იმ საზოგადოების სიმღერა იდეალურად გამოხატავს აი მუსიკა იმ ნელთბილ დამოკიდებულებას, რაც იმ დროინდელი დამოკიდებულება იყო საქმისადმი და იქ მონანიებაშიც კარგად ჩანს ყველაფერი, რომელიც იქამდე განვიხილეთ და ცისფერთებში უფრო რბილად, იუმორისტული თვალსაზრისით უფრო მხიარულად არის ყველაფერი წარმოჩენილი. და იუმორი, რომელიც ხშირად, ხო, უმეტესად სიმართლეს ემსახურება, სიმართლის ხალხაც, ხო? ანტონ, აბა ვისაუბროთ ალეგორიებზე და თავად რამდენად მოგეწონებოდა, აი როგორც ალმა ისაუბრა, ესე უკმად ყოფნაში გქონდეს ანაზღაურება და თავი რაღაც კუთხით ამ შემთხვევაში დაცულად იგრძნო, თუ დაცულად ყოფნა ქვია ამ პოზიციას. თავიდან არ მინდა არ აღვნიშნო, გენიალური რეჟისორ ჭეიშვილის რომანის მიხედვით, ნოველის მიხედვით არის გადაღებული და მართლაც რომ უკდავყო ელდარ შენგელაიამ, ანუ მისივე სცენარის მიხედვით გადაიღეს და მართლაც რომ გენიალური არის. რა თქმა უნდა, თანამედროვეობაშიც ძალიან ბევრი ასეთი შემთხვევებია.
ბევრი რამის დასახელება შეიძლება თუნდაც ჩვენ მთავრობაში, თუნდაც ჩვენ თვითმმართველობაში, თუნდაც ქუთაისის მერიაში ძალიან ნებისმიერ თუნდაც თუ გინდათ გამომცემლობა ავიღოთ ან რა ვიცი ჟურნალისტური მოღვაწეობა იგივე ყველგან შეიძლება ეს ასეთი რამ რო იყოს და ალბათ თვითონ ეს ფილმიც უწევს ბჭყალებში რომ თქვა პროპაგანდას არა უფრო ანტიპროპაგანდას რომ როგორმე ეს შეჩერდეს და ალბათ გასაკვირი არ არის რომ 88 წელს კანის კინოფესტივალზე გადიოდა როგორც ჩვენება მოეწყო და ხალხი აღფრთოვანებული დარჩა და თუ არ ვცდები 2 წლის წინ იყო კიდე კანის კინოფესტივალზე როგორც კლასიკურ ფილმად აჩვენეს ეს ფილმი და სავსე იყო დარბაზი. ბევრ ენაზე ითარგმნა, ანუ სუბტიტრების სახით გერმანიაში ძალიან პოპულარული არის, როგორც ვიცი, ასევე საფრანგეთში, ამერიკაშიც IMDb-ზე როცა შევედი კომენტარებს ნახულობდი და ამერიკას სულ უცხოელების კომენტარები ეწერა და აღფრთოვანებულები იყვნენ ამ ფილმით. ძალიან გენიალური ფილმია, რა თქმა უნდა. აღფრთოვანებას და აღშფოთებას, ხო? რა თქმა უნდა. ზალ, მოდით ალეგორიებზე ვისაუბროთ და აი ციტატები სრული ფილმი, ხო? უპირველეს ყოვლისა აღნიშნოთ რეზო ჭეიშვილის უდიდესი დამსახურება აი ამ ნაწარმოების შექმნისთვის. ეს იყო ადამიანი, რომელიც სიმარტივით, როგორც ნიკო ფიროსმანი თავის დროზე, წარმოაჩენდა იმ რეალურ მარტივ სიტუაციებს ისეთი სატირით, იუმორით, რომ ძალიან უბრალოდ ვერ გაბრაზდებოდი ამ ყველაფერზე, თორე იმ დროს, როდესაც ეს ნაწარმოები შეიქმნა, როგორც ფილმის ისე როგორც რომანი, აი ამ კუთხით დიდათ არ მოეწონებოდა საბჭოთა ფუნქციონერებს ეს. თუმცა ისე ლამაზად არის ყველაფერი წარმოჩენილი, რომ ნამდვილად იმსახურებს. გაუძლოთ სენს, როგორ ფიქრობ? გაძლებით მე მგონი ვერ გაუძლო, იმიტომ რომ მაშინ არც იმდენად მოსწონდათ აი ეს ფილმი ფუნქციონერებს, თუმცა იმასაც ხვდებოდნენ, რომ რეალობა იყო ისე როგორც წაღან მონანიება ვახსენეთ. აქ არის ძალიან ბევრი ალეგორია, პირველ რიგში დავიწყოთ, როდესაც შენობას ვაკვირდებით, იქ ყველაფერი მოშლილია, ლიფტიდან დაწყებული. თქვენზე ამბობენ ლიფტში გაიჭირდა ბატონო. ლიფტიდან დაწყებული, ყველა ოთახში რაღაც ბზარებია და აქ კიდე არის ერთი მომენტი, როდესაც მოტობურთით ერთობიან ახალგაზრდები და აი ამ მოტობურთს ჩემი დაკვირვებით ადარებენ იმ ქვეყნებს და ეს არის ის ალეგორია, სადაც ცხოვრებას ჩქებს, სულ სხვა ცხოვრებაა და აი ამ დაწესებულებაში კი სულ სხვა ცხოვრება და იმ გარყვნილ ევროპას და გარყვნილ დასავლეთს აბრალიან ყველაფერს და სინამდვილეში სულ სხვა რაღაც არის. მეტროს გაყვანის გამო ხდება ყველაფერი ეს. შექანება მარცხნიდან მარჯვნივ, ხო? ანუ ქვედინებების გამო ხდება საბჭოთა კავშირის და აი ამ შენობის რღვევა და არა იმის გამო რომ სადღაც რაღაცას თამაშობენ და საინტერესოა, როდესაც მოტოციკლი შემოხავთ ყველა ოთახში და სინჯავენ მართლაც მომატება თუ არა ბზარები, ესეც არის უდიდესი აბსურდი, ჯერ რატომ უნდა გავაკეთოთ ეს და ჯერ როგორ მოუვიდე ადამიანს ზოგადად თავში რომ ეს გაეკეთებინა, ანუ დატესტა რეალურად და შემოიტანა დასავლეთი და ამერიკის შეერთებული შტატები აი ამ საბჭოთა კავშირში და ნამგალთან და უროსთან და ეს გენიალობა რეზო ჭეიშვილის მე პატივი მქონდა ამ ადამიანს თან ურთიერთობის სანამ ის ჩვენს რიგებში იყო და რეალურად არის ისეთი ადამიანი, იყო ისეთი ადამიანი, რასაც ის ასახავს თავის ნაწარმოებებში და არ იყო რაღაც თქვა შეიძლება მე რაღაც დავწერო, მაგრამ ის არ იყოს ჩემთვის შინაგანი გამოძახილი ჩემი არ იყოს და ამიტომ რაღაც ცოტა გვერდიდან შევხედოთ ამ საკითხს. ეს იყო მისი, რასაც წერდა აბსოლუტურად და აკვირდებოდა და თავის დროზე ალბათ არ დაიმსახურებდა უდიდეს მოწონებას საბჭოთა ფუნქციონერებისგან. მოდით ანტონსაც მივცეთ ხო საშუალება რა პარალელებს ვავლობთ აი ამ მოვლენებთან, იქნებ სხვა თვალით დავინახეთ ჩვენ. ნუ ამ ფილმის როგორც ჩვენ მონანიებაზეც ვისაუბრეთ, ვერ ჩეხავ, ანუ ვერ დაჭრიდი ამ ფილმს, ისეთი ფილმი იყო და ალბათ ელდარ ჩენგელაიას დაეხმარა ის, რომ იუმორისტული კუთხით დაანახა ეს და არა სერიოზული კუთხით.
ამიტომ ალბათ მოხდა ის, რაც მოხდა და შეიძლება იმანაც ითამაშა თავისი როლი და უკვე 80-იან წლებში უკვე შერბილებული იყო ეს რკინის ფარ და ასე რომ ვთქვათ, არ იყო ისეთი ძლიერი რეჟიმი და ალბათ ამანაც თავისი როლი ითამაშა. რაც შეეხება ალეგორიებს, ნუ ძალიან ბევრი ალეგორია გვხდება თვითონ ამაში, თვითონ სოსოს გმირის შემდეგ განვითარება, ანუ როგორი არის თვითონ ეს გმირი და როგორი მონდომებული, როგორ უნდა რამენერად დაბეჭდოს თავისი რომანი, რამენერად მიიტანოს იმ ხალხამდე, მაგრამ ყველა ზოგი უცხოენას სწავლობს, ზოგი ძაბს ახვევს, ზოგი კვერცხს ხარშავს. თავის საქმეს რეალურად არავინ არ აკეთებს. თვითონ გამომცემლობის დირექტორი ვაჟა საზაევიჩი, როგორც უძახიან, ხან ბანკეტებზეა, ხან კეიფებზეა, ხან მის სამძიმარზეა, ხან სად არის, ხან სად და დრო არ მაქვს სოსო, ეუბნება დაკავებული ვარ, ამცალია. ერთი მომენტი არის, როდესაც ანუ დაუჯდება, კი ბატონო, მეცი მე თვითონ წაგიკითხავ, კი, არა, პრობლემა. მთლიანად წამიკითხავ, კი, მთლიანად წაგიკითხავ. იცი რა სოსო? ალაგ-ალაგ წამიკითხე, ნაწილ-ნაწილ, ძირითადი ნაწილი. რა ადამიანი რომელიც პრობლემას ორ სათაურში რა თქმა უნდა და ორ სათაურს არ ცილდება როგორც რა თქმა უნდა ეს იმდროინდელ პერიოდში და ახლაც ეგრე არის, როდესაც აი ზალიკომ თავიდან თქვა რომ გადათხრილი არის მთელი ანუ მიმდინარეობს სარეაბილიტაციო სამუშაოები და ძალიან ჩემ ქუჩაზე პირადად ძალიან ბევრჯერ გადათხარეს და ეს მიუთითებს რა თქმა უნდა ამ ცისფერმთებშიც არის ეს ნაჩვენები რომ სასაცილო არის სატირალი რომ არ იყოს. ძალიან კარგი ზალ, მოდი რას გვეტყვი, ვინ არის სოსო? სოსო არის ადამიანი ამ ფილმის მიხედვით, როგორც ვაკვირდებით, რომელსაც უნდა რაღაც კონკრეტულ მიზანს მიაღწიოს და დაბეჭოს თავის ნაწარმოები. მაგრამ ამ კონკრეტული მიზნის მიღწევის დროს ის ეჩეხება ბიუროკრატიულ სუბორდინაციულ საკითხებს. ყველა ერთმანეთს აბრალებს. ჯაჭვი არის უწყვეტი, რომელიც იმან გააკეთა, ამან გააკეთა, ამან თუ გააკეთა და აქ ამ სიმართლის ძებნაში და ზოგადად საქმის სადმი დამოკიდებულების სწორ კუთხით წაყვანაში ეხმარება ყველა ის ადამიანი თავისი გადმოსახედიდან, ყველა ადამიანი მის გვერდით არის, ყველას აინტერესებს ზედაპირულად რას აკეთებს ეს ადამიანი, როგორ უდგება აი ამ საკითხს, უფროსიდან დაწყებული, მაგრამ სინამდვილეში გამოდის რომ არავის არ აინტერესებს გარდა იმ ადამიანისა. გულწრფელი ადამიანისა, რომელიც ამბობს ასეთ სიტყვებს. მე პატარა კაცი ვარ. რასაც ჯამძახებენ, იმას ამოძახებ. ეს არ ნიშნავს იმას, რომ მე საკუთარი აზრი არ გამაჩნია. უბრალოდ ცხოვრებამ მოიტანა და იმიტომ ვარ ასე თორე. დანარჩენს მე ჩემს სათქმელს ვიტყვე და აღმოჩნდება ერთი ადამიანი, რომელმაც წაიკითხა სოსოს ნაწარმოები. სოსოს ნაწარმოები, რომელიც საბოლოო განხილვაზე აღმოჩნდება, რომ არავის არ წაუკითხავს. და ეს მახსენებს უნივერსიტეტში ზოგადად ბიუროკრატიულ დამოკიდებულებას, როდესაც განიხილება, თქვათ, ვიღაც ხდება დოქტორი, ვიღაც ხდება აკადემიკოსი და იქ ყველას ერთი სული აქვს, როდის სწავლიან საკეიფოდ და იმ მეორე განყოფილებას და არავის არ აინტერესებს შენ ივანე ჯავახიშვილი წაიკითხე, ნიკო ბერძენიშვილი თუ ვინმე სხვა უფრო ანუ ფილმი რომელიც დღესაც რეალობაში გვაქვს მას ყოველდღიურად თუნდაც გინდ ზემოთ ადი გინდ ქვემოთ არაფერი არ იცვლება ხო სადაც არ უნდა მიხვიდე ხო და ეს სოსოს პერსონაჟი ნელ-ნელა ბრაზდება თუმცა კარგი მოთმინობის უნარი აქვს ჯამში თუ საკმაოდ დიდი მოთმინების ფიალა აქვს მას ეს ფიალა აღმოჩნდა მისი ძალიან დიდი და ცდილობს მაინც რუტინულად ეძიოს ეს სიმართლე და ამ ყველაფერში ჩართვები არის მარკ შეიდერის რომელიც არის ადამიანი წესით არ უნდა იყოს დაკავშირებული აი ამ დაწესებულებასთან სადაც იგავარაკებზე რომანებზე ლირიკაზე ლექსებზე და ამ თემებზეა საუბარი და ჩემთვის ნიშანდობლივ ისე რომ ეს ადამიანები არანაირად არ არიან დაკავშირებული ლიტერატურასთან. აბსოლუტურად სხვა სამყაროში ცხოვრობენ და აბსოლუტურად სხვა ღირებულებებია. მაგრამ ყუფარაძემ დარეკა, ხო, ზარ? ყუფარაძემ დარეკა. აი ეს ფილმი როგორც თავიდანვე აღვნიშნეთ, ჩვენ არის საბადო
იმ ფრთიანი გამონათქვამისა, რომელსაც ყოველდღე გამოვიდა. ყუფარაძემ დარეკა. ანუ ვიღაცა უნდა დავნიშნოს სადღაც, ან ვიღაც უნდა დავაფასოთ შესაბამისად. მაგალითად, გამოვუქვეყნოთ იგავარაკები. დალოდების საათები რომელიდან რომელამდეა, ხო? დალოდების საათები. დაელოდეთ, თუნდაც ერთი თუ ან უფრო დიდი პერიოდი შეგეძლოთ დალოდება და შაბიამანი, რაშუაში შაბიამანი. ყველა ვიღაც ყურძენს კრიფავს, ვიღაც ცეკვავს, ხო, ვიღაც კვერცხს ჭამს და მოგნეთ თავისთვის სუსტად ეს სიტყვა ყველა თავისთვის უბერავს. აი ამ კარგად შეეფერება, ხო? ძალიან კარგად შეეფერება. და უნდა აღნიშნოთ მსახიობების ოსტატობა. თუმცა ბევრი არაპროფესიონალი მსახიობი არის, ხო, ჩართული ფილმში, ესეც ბევრი არაპროფესიონალი არის. დავიწყოთ რამაზ გიორგობიანის პერსონაჟით, შემდეგ ვაჟა ზაზაევიჩი, თემიკო ჩირგაძის პერსონაჟი არის უდიდესი ოსტატობა ჩემთვის. დირექტორის როლის შემსრულებელი თემიკო ჩირგაძე უფრო ღირებულია და უფრო მეტად შევიდა როლში ვიდრე რამაზ გიორგობიანი ჩემთვის პირადად აღნიშნავ ამას და ვასო ჩორგოლაშვილი რომლის თავზე დამოკლეს מחვილივით ეკი და გრენლანდია და მაშინოდა რა თავში დაეცემოდა ბიჭებო როგორ ფიქრობთ ესეც იყო იმ მომავლის შიშის რომელიც რეზოჭეიშვილმა და ელდარ შენგელაიამ წარმოაჩინეს ზოგადად მომავლის შიში, რომელიც შეიძლება იმ დროინდელ საბჭოთა ფუნქციონერს ჰქონდა და თუნდაც საბჭოთა კავშირის გრევის, თუნდაც თანამდებობის დაკარგვის, ან უბრალოდ სიკვდილის ჰქონდა ამ ადამიანებს. შეიძლება კარიერული სიკვდილის იქ და არა ვთქვათ რაღაც პირდაპირ რაღაც შეიძლება დამოკლებოდა და დაეცემოდა გრენლანდია. ну ჩემი აზრით გრენლანდიის დაცემა აქ ასოცირდება იმ ამერიკასთან დასავლეთთან და რომლითაც აშინებდნენ საბჭოთა კავშირის მაცხოვრებლებს რომ აი ამერიკა ხა ჩვენ შემოგვიტევს გაგვანადგურებს და სიძულვილს ამითი ნერგავდნენ ასე რომ ვთქვათ კიდე და როცა ითხოვდა გატანას პირიქით მოდიოდნენ და ამაგრებდნენ. ანუ ესეც ბიუროკრატიული მანქანაა, როგორც ამბობთ, ანუ ერთ ადამიანს ამას ხელი არ აქვს მოწერილი, იმას რეზოლუცია არ აქვს დადებული და ასე შემდეგ. და მოდის და ამაგრებს და ყველაზე ერთ-ერთი კურიოზული მომენტია ესა. როგორც იქნა გაგაქვს რა გამაქვს ამაგრებს. ძალიან გენიალური თემას გადაუხავ, გზის გადათხრები ახსენა, ხო, ესე პირდაპირ მნიშვნელობით და ძალიან კარგი ჯგუფი არსებობდა თბილისში, ფიქრობ ახლა ტაიმაუტი აქვს აღებული, მინდა და ვთხრი, შეგიძლიათ მოусმინოთ და გაიცნოთ ის შემოქმედებას. მოკლედ, რაც შეეხებოდა გადათხრებთან დაკავშირებას, თქვენი საყვარელი ფრაზები ანტონაი ამ ფილმში. აი, ძალიან ბევრია. ძალიან ბევრი. ერთ-ერთი ზალიკო მახსენა მარკ შეიდერი, რომელიც არიციან მარკ შეიდერი რა არის და გაოცებული უყურებენ და მერე ბოლოს რო უხსნის რაც არის და როცა ეუბნება და ერთი-ორი მარკ შეიდერი უნდა გყავდეს ამენაირად რაღაცას გამოვძებნით ადგილს და კიდე ანუ ერთი ფრაზა არის ეს კაცი მოგზავნილი ხომ არ არის ესეც ძალიან აქტიური არის თანამედროვეობაში კიდე შეგულებაზე როცა გადის და რო ვერ გავიდა და ბოლო გამარკვიეთ მე აქ ვარ თუ იქ ძალიან ბევრი ფრაზების მოძებნა შეიძლება აი Google-ში თუ ჩაწერთ ცისფერინთების ფრაზები ამოგიგდებთ აი იმ ფრთიან ფრაზებს რომლებსაც ბევრი ახლაც ხმარობს და მსახიობებზე ვამბობდით და ყველაზე ვარსკვლავი მსახიობი ვინც იქ არის სესილია ჩატაყაიშვილი რომელიცთვისაც ბოლო როლი იყო ეს და ძლივს დაითაღბეს ხო გენიალურად რა თქმა უნდა და გენიალურად თამაშობს შეიძლება ვთქვათ რომ უბრალო როლი აქვს მაგრამ ხო აი იმ დაწესებულებაში ამ გამომცემლობაში რომელიც ბჭყალებშია გამომცემლობა სინამდვილეში ყველაფერი არის ამ გამომცემლობაში ხო არავინ არაფერს არ აკეთებს ხო საერთოდ და არა და ხელფასებს და პრემიაზე როდესაც დაინახავენ სესილია თაყაიშვილის გმირს სულ ეუბნებიან რომ ეს რა ქვია პრემიები არის ხელფასები არის როდის იქნება არ იქნება ეს ეუბნება და ძალიან კიდე ყურძნის მოკრეფა ყურძნის გავშუა გამომცემლობაში კიბეებთან ყურძენს კრიფავენ, როდესაც სოსო შემოდგომის პერიოდში, როდესაც შემოდის და უნდა ავიდეს ზევით და სოსო აგერ თველი გვაქვს და გაგვისინჯი.
ყველაზე კარგი ერთი სივრცე, სადაც ყველაფერია გაიცემა. ყველა მართლაც ერთი სივრცე არის, სადაც აი ნიკოლ შოუს მიკროფონის გარეთ აღნიშნე რომ ნიკოლ შოუს აქვს სიმღერა, ზოგი ასე უბერავს, ზოგი ისე უბერავსო, მართლაც ზუსტად რო აღნიშნავს ამ ფილმში რაც ხდება და რაც არის ნაჩვენები. შაბნიამისა კიდე ერთი ფრაზა, შაბნიამის ახალი პარტია მოგვიტანეს, არ ვიცი სად წავიღო, მაგრამ რა ვქნა. ზალ, მოდით თქვენ დარწმუნებული ვარ თქვენთვის ეს საყვარელი ეპიზოდი იქნება ბატონი ვასოს ლიფტში გაჭედვა, ხო? დარწმუნებული ვარ. ერთ-ერთი შთამბეჭდავი ეპიზოდი. ამ ფილმის ყველაზე კულმინაციური მომენტი, მართლაც რთულია რომ გამოარჩიო, მაგრამ საზოგადოებას ყველაზე დასამახსოვრებელი ფრაზა, რაც ყველაზე მეტად დაამახსოვრდათ, იყო გივი, ჩვენ ვართ. გივი, ჩვენ ვართ, ხო, ანუ ეს ფრაზა ყველაზე მნიშვნელოვანი, ყუფარაძე დარეკა, ეს ყუფარაძემ გადმორეკა თუ დარეკა, ეს ძალიან აქტუალურია და ვასო ჩორგოლაშვილი, რომელიც ლიფტი არის ალეგორია, როდესაც არის მართლაც სად გაიჭედები, როგორ გაიჭედები და რამდენი ხანი უნდა ელოდო ამ გაჭედვას და რამდენი ხანი უნდა იჯდე ლიფტში. ეს იყო იმ დროინდელი დაპაუზებული ქვეყნის სიმბოლო, როდესაც ეს ადამიანი არის გაჩერებული და უცებ მოვიდა ვიღაც მხსნელი, ხო? შემთხვევით მარკ შეიდენ, რომელსაც რაღაც შეერთა და დაიძრა ლიფტი. ასე ელოდა ალბათ იმ დროინდელი საბჭოთა კავშირი იმ ცვლილებების ქარს, როგორც სკორპიონზმა შექმნა ეს ნაწარმოები და მართლა შემოუბერა ცვლილებების ქარმა. აქ ამ ფილმის ძირითადი ლაიტმოტივი არის აი ამ თემასთან დაკავშირებული საბჭოთა კავშირის რღვევა და ისეთი სისტემა, რომელიც მაშინ იყო გაბატონებული და ახლა ჩვენ წარმოვიდგინოთ, მე არ ვიხმარ კონკრეტულად კაპიტალისტურ სისტემას, მოდი კერძო კომპანია ავიღოთ, სადაც არავის არ მისცემენ დღევანდელ საქართველოში, არავის არ მისცემენ საშუალებას იყოს ტყუილად. კერძო კომპანიის თანამშრომლები, რომელსაც რაღაც ბარათები აქვთ, რაღაც მისვლა-მოსვლის დრო განსაზღვრული აქვთ, შეიძლება დამატებითაც სამუშაონ და ასე შემდეგ, მაგრამ იმ შესასრულებელს სამუშაოს ვერ გადააბიჯებენ. და ეს რაც დღეს დგას საქართველოში დღევანდელ რეალობას ასახავდეს კერძო კომპანიებში, თუ კერძო კომპანიებს ვისაუბრებთ, ასეთი დამოკიდებულება იყო მე-20 საუკუნის დასაწყისიდან რო ავიღოთ იმ გათახსირებულ ევროპაში და ამერიკაში და იმ სხვა ქვეყნებში. რა თქმა უნდა, ეს ჭყალებში არის. მე არ ვამბობ, რომ ყველაფერი უნდა გადმოვიღოთ სადღაციდან. თუმცა, როგორც ადამიანს შეუძლია აიღოს სხვა ადამიანიდან ის კარგი თვისება, რაც მას მოსწონს, ეს ცოდვად ვერ ჩაითვლება. და ეს არ არის ცუდი. ამიტომ ჩვენს ქვეყანას და ჩვენს საზოგადოებას შეუძლია გადმოიღოს ის იდეალები, რომლებიც სხვა ქვეყნებს გააჩნიათ და თქვათ კალკირება არ მოხდეს რაღაცის, მაგრამ კარგი უნდა გადმოიღონ და ალბათ ჩვენგანაც მიაქვთ კარგი ქართველებისგან. რა მიაქვთ მაგალითად როგორ ფიქრობთ ჩვენგან? ხო, ალბათ ის სტუმართ მოყვარეობა მაგალითად. მეგობრობა, სიყვარული. ხო, თუმცა რაღაც სადღეგრძელოების თემებს რომ მივყვებით, ასეც არ არის ჩვენ ქვეყანაში და ეს რეალობა ყველა მიცის და ჩვენ კარგად ვიცით, რომ სადღეგრძელო არ არის რეალურად ჩვენი ქვეყნის იდეალების გამომსახველი. სადღეგრძელო არის სურვილი, რომ ასე იყოს. ჩემი აზრით, მეც ძალიან მიყვარს. გიყვარს სადღეგრძელოები? თამად დაყოფილ ხარ? ზალ. როგორ დაფიქრდა? კარგი მომენტი არის რომ ვისარგებლოთ ამითი და ჩვენ ხშირად ვიკრიბებით და ანტონი თავის სიტყვაში და განსაკუთრებულად ვსვამთ განსაკუთრებული განსხვავებულებით სხვადასხვა სადღეგრძელოებზე ჩვენი სუფრა არის ჩვენი საყვარელი სადღეგრძელო და ანტონს ორს თქვას რა იმედა კი იტყვის ანტონი თავის სიტყვას და წარმოაჩენს ჩვენი სუფრის რამდენად კარგი ზალიგო ძალიან თავდავალია თავადობაზე საკითხეთ ანუ ძალიან ხშირად არის რა ჩვენ სუფრაზე თავადა და ალბათ საყვარელი სადღეგრძელო ჩვენი კლუბის სადღეგრძელოა ზალიგო ხო დამეთანხმები
ინტელექტუალური. ყოველთვის ერთნაირად ეძახის თუ რამე განსხვავებული. სხვადასხვანაირად სხვათა შორის რომელი დაგამახსოვრდა ყველაზე? ძნელია თქვა. ფინანსი მოგვიყვა. ხო არ გთხოვთ რომ გაგვიმეორო და ცოტა გადაუხვიეთ მე მგონი თემას. არა უშუალოდ საინტერესო. დაკავშირებული არის, აი ჩემი პირადად სადღეგრძელოები დაკავშირებულია ქუთაისთან და განსაკუთრებულად მიყვარს აი ქუთაისური ფენომენის ნიჭიერი ადამიანების წარმოჩენა და აი სადღეგრძელოებში ამ ადამიანების აღნიშვნა და ზოგადად ქუთაისში მიმდინარე პროცესები ძალიან მნიშვნელოვანია და სულ ვამბობ ჩვენ სუფრაზე, როდესაც შევიკრიბებით რომ ჩვენ არ დავტოვებთ ქუთაისს არასოდეს დროებით შეიძლება გავიდეთ სადღაც ანიქ ანაკ და ჯერჯერობით არ წავსულვართ არსად და ჩემი მეგობრების აგერ არის ანტონი უმრავლესობა გეგმავთ რომ ქუთაისში ვიყოთ მუდამ და თუ რაიმე შევძლებთ ერთი აგური დავდოთ ამ ქალაქის სიკეთისთვის აქ ვიღვაწოთ და აქ ჩვენ ქალაქს სადაც დავიბადეთ და მოღვაწეოთ თუნდაც არ დავბადებულიყავით ძალიან გვიყვარს ქუთაისი და ვფიქრობთ რომ აქ სადაც უფალმა მოგანიჭა ის უფლებას დაბადებული ყავი და ის მოვალეობაც დაიბადო იმ ადგილს უნდა ეხმაო ემსახურო და დაეხმარო ყველა იმ ადამიანს და იმ თუნდაც იმ ტერიტორიას რომ აყვავდეს და განვითარდეს. განსაკუთრებული სადღეგრძელო არის მაგალითად უცნაური თუ შეიძლება რომ ქუთაისში არსებული მუნიციპალიტეტების სადღეგრძელო შეგვისვამს. რა საინტერესო. არის ერთ-ერთი განსხვავებული განაპირობა რომ ფანტაზიით ახსოვს ადამიანმა ქუთაისი როგორ შეიძლება დავყოთ ახლა.ავლოცოთ ქუთაისი თავის მუნიციპალიტეტებით, ანუ თავისი დაყოფით. თითოეული აი პისტასი შემდეგ ხო? რა საინტერესოა ზა. გადავუხვიეთ თემას როგორ იქნებით ჩვენი სუფრის. აი სუფრაზე საუბრობდით და ამ თვითონ ფილმშიც ხდება, ნუ სუფრა არ არის, მაგრამ ბოლოს გამოჩენილი ადამიანების მოსვლა და მათი შეხვედრა, ანუ ერთ-ერთი კურიოზული ეპიზოდი არის, როდესაც ანუ კრება აქვს, თათბირი აქვს და ჭყალებში საუბრობენ. ჯერ 10 ჯერ 15 ჯერ იტყვის განვიხილავთ ცისფერ მთებს იგივე ტიან შას ამას არ გაცილდება საერთოდ განხილო ამ დროს ბატონ ვაჟაზაზაევიც ხან ურეკავენ ხან რაღაცას შემოუტანებენ ხან გააგზელეთ არ არის პრობლემა გააგზელეთ ბატონ და ერთ-ერთი კურიოზული მომენტი როდესაც ტაშს უკრავენ და მუსიკა დაუკრავს და გავარდება ვაჟაზაზაევიცის ნახვა და რა შვები ბიჭო რა შვები ეს შემდეგ ხალხი რო შემოვა უფრო მნიშვნელოვანი მომენტისთვის არის და მნიშვნელოვანი მომენტი როცა დადგება ბორჯომი და ლიმონათები და რაღაცები დადგმული სუფრაზე და სწორედ კულმინაციური მომენტი ბიაზი გასკდა ბიაზი გასკდა ყველა რო ზევით იხედება ზევით ახედვა კიდე ცალკე ეპიზოდი არის როდესაც ვაჟაზაზაევიჩის კაბინეტში იცდიან თათბირს ელოდებიან ჭყალებში თათბირს რა თქმა უნდა რომელიც შემდეგ გადაიდება და ყველა რო ზევით აიხედავს და ერთ-ერთი ეუბნება კი მაგრამ ზევით რატო იყურებთ ეს ყველა რა ხდებაო რა მოხდაო და სხვათა შორის სურათიც არსებობს აფიშაზე მთავარ პოსტერზე არის ფილმის მთავარ პოსტერზე როდესაც ყველა ზევით იყურება და ეს კიდე მიუთითებს აი იმ საბჭოთა რეჟიმის პობის მომენტს რომ იწინასწარმეთ ყველა ასე რომ ვთქვათ იმ რეჟიმის საბჭოთა კავშირის რეჟიმის განადგურება მაგრამ რაც არ უნდა სამწუხარო იყოს საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ იგივე ხდება საქართველოში უკრაინაში იგივე ბელორუსია თუ გინდათ ნებისმიერ პოსტსაბჭოთა ქვეყნები გარდა იმ ქვეყნებისა რომლებიც ასე თუ ისე ევროკავშირს შეუერთდნენ და ნუ იქაც ალბათ არის რაღაცა უნდა იყოს ხო ევროპული ღირებულება თუ შეერთება არაფერს მომტანი არ იქნება ჩემი აზრით ჯამში და ვიდრე ნელ-ნელა დაგემშვიდობებით ძალ რატო უნდა იხილონ ადამიანებმა ფილმი დარწმუნებული ვარ ბევრ ადამიანს ნანახი აქვს ხო თითოეული ნახვის შემდგომ რაღაც ახალს აღმოაჩენს ეს ფილმი აუცილებლად უნდა იხილოს იმ ახალგაზრდებმა ვინც ვერ მოესწრო ამ სისტემას ჩვენს პატარები ვიყავით მაშინ როდესაც ეს სისტემა დაინგრა და აუცილებლად უნდა ნახონ ამ ახალგაზრდებმა, როგორი არ უნდა იყოს
სახელმწიფო დაწესებულება, რომელიც არ აქვს მნიშვნელობა რა საქმეს ემსახურება. რეზო ჭეიშვილისთვის მნიშვნელოვანი იყო გამომცემლობა და ის ამ სფეროში მოღვაწეობდა და ამ კუთხით წარმოაჩინა უბრალოდ გამომცემლობა. სხვა ადამიანებისთვის ალბათ უფრო სხვა სფეროები იქნებოდა წარმოსაჩენი და აქ ნათლად არის წარმოჩენილი ყველა ის წერტილი, რაც დამახასიათებელი იყო საბჭოთა კავშირისადმი და არ დავივიწყოთ ის მომენტი, როდესაც ორი მოწვეული ვარდენი და რაჟდენი. როდესაც ეუბნებიან მათ, აი თქვენ რა დასკვნა გამოიტანეთ ამ ნაწარმოებაში. ჩვენ სამწუხაროდ ვერ მოგვაწოდეს ეგზემპლარები, მაგრამ ვეთანხმებით გამყრელიძის დასკვნას. ანუ იქ რაღაც შეიძლება მოხდა ასეთი ფაქტი იყო, როდესაც პასტერნაკი შერაცხეს საზოგადოების მტრად და გაარიცხეს მწერალთა კავშირიდან და მოგრეთ ყველანაირად გადაუსვეს ადამიანს ხაზ. არ ჰქონდა ამ ადამიანებს ინფორმაცია პასტერნაკის შესახებ, მაგრამ თქვეს არ მოგვისმენი, არ ვიცით, მაგრამ ვეთანხმებით. ანუ ყველგან არის ერთი გამყრელიძე, ხო? და ვფიქრობ, რომ ახალგაზრდებმა უნდა ნახონ. ახალგაზრდებმა და დარწმუნებული ვარ, რომ ყველა ადამიანს, ვინც 20 წელს არის გადაცილებული, ყველას აქვს ეს ფილმი ნახე, თუმცა კიდევ ერთხელ არ გვაწყენდა ამ ფილმის ნახვა და ვისაც არ უნახავს, ნამდვილად უდიდესი სიამოვნება უდევს წინ და უნდა აუცილებლად იხილოს. თუნდაც იმ მომენტში, როდესაც რაიმე სევდა შემოაწვება ადამიანს, აი მაგ დროს, აი ამ ფილმის მეშვეობით უნდა გამხიარულდეს და არტემ ჩაჩანიძის ლირიკით, რომელიც კარგად არის წამორჩენილი ამ ფილმში, ყველა წერდა. ყველა წერდა ლექსს. ყველა წერდა, ну ყველა თავისებურად ახაც წარმოჩენილია ქართველი ადამიანის მენტალიტეტი, რომ ყველა პოეტია, ყველა მწერალია და ყველა ცდილობს რაღაც გააკეთოს და იმ საქმეში უწევდნენ. ყველას გირჩევთ მეგობრებო, რომ იხილოთ ერთხელ მაინც ეს ფილმი და გავუჩნდებათ სურვილი კიდევ იხილონ. თავი განსაკუთრებით კიდევ ერთხელ ვამბობ იმ ადამიანებს, ვინც ვერ მოესწრო და არ იცის იმ ბრჭყალებში ლამაზის სისტემის არსი და დედააზრი, თუმცა შეიძლება ჩვენ მტრებიც გაგვიჩნდეს ამის შემდეგ, რომ საბჭოთა კავშირი შეიძლება მივიჩნიოთ ისეთ სისტემას, რომელიც აუცილებლად უნდა დაანგრეულიყო, ბუნებრივად დაინგრეოდა. იმიტომ რომ ყველა რაღაცას აფუჭებდა. ყველა თავის წელს ზოგი მეტად აფუჭებდა, ზოგი ნაკლებად, მაგრამ ჯამში გაფუჭდა. არავისი არ იყო ქვეყანა და სინამდვილეში ყველას იყო. მადლობთ ძალიან, ანტონ, ძალიან მოკლედ შევაჯამოთ, ხო? რატომ უნდა იხილონ? არ ვიცი, რამდენად მოკლედ გამომივა. გენიალური ნაწარმოები, გენიალური ეკრანიზაცია, რომელიც ძალიან გული მწყდება, რომ ანუ კარგ ხარისხში არდევს ინტერნეტში სამწუხაროდ და იმედია ამაზე იზრუნებს ჩვენი ქართული კინემატოგრაფიული საზოგადოება და მის რესტავრაციას გააკეთებს, როგორც არაერთი სხვა ფილმი გააკეთა. Ну, რა თქმა უნდა, პირველ რიგში როგორც ალიკო აღნიშნა, გასამხიარულებლად, გულის გამოსაკეთებლად და შემდეგ უკვე ჭკუის სასწავლებლად, თუ როგორი არ უნდა იყოს ის ბიუროკრატიული სისტემა, რომელიც სამწუხაროდ თანამედროვეობაშიც ხდება, მეც მიმუშავია სამწუხაროდ და ვიცი რაც ხდება და როგორ არის. და ამის გასაგებად უნდა ნახონ ეს ფილმი და რა თქმა უნდა მსახიობების გენიალური თამაშით უნდა ისიამოვნონ. ციტატები შემდეგ უკვე როდესაც ფილმს უყურებენ, დარწმუნებული ვარ, რომ ინტერნეტში ნახავენ სხვადასხვა ციტატებს, რომლებიც ატაცებულია და ახლაც უკვე რამდენი ხანია ზალიკო გასულ 29 წელია მე მგონი, 28 წელი. ფილმის გადაღებების 36 წლის შემდეგაც ფილმი უკვე არის უკვდავი გიაყანჩელის მუსიკა, რომელიც მეც ზარათ მეყენა, ჩემდენი დაშვის ახლად ზარათ უყენია და ათლაც რომ გენიალურია რა და რა ვიცი, ელდარ შენგელაიას დიდი მადლობა ასეთი გენიალური ფილმის გადაღებისთვის, იმიტომ რომ ელდარ შენგელაიას რომ გადაიღო, ვერ ვიხილავდით ასეთ ლამაზ და კარგ ფილმს, რომელიც ძალიან ბევრ რამეზე დაგვაფიქრებს და არაერთხელ აღვნიშნეთ აქ თუ რაზე შეიძლება დაგვაფიქროს ამ ფილმმა. მოკლედ ბიჭებო, მადლობას გადაგიხდით, რომ იყავით ჩვენთან ერთად, ხო? ზალ. მადლობა თქვენ არჩევანისთვის, თქვენი არჩევანი იყო ეს ფილმი და ვაქებთ კიდე ერთხელ თქვენ არჩევანს და გიწონებთ. ქერაც არ მბეზრდება ხოლმე, ასე რომ მე დარწმუნებული ვარ. ნამდვილად მაღალი გემოვნების და კინოკლასიკის
ერთ-ერთი თვალსაჩინო ნიმუში არის აი ეს ძალიან მაგარი ფილმი. მოკლედ დაგემშვიდობებით, მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რომ იყავით ჩვენთან ერთად და შევხვდებით მომდევნო პარასკევს, ხო? ბედნიერ უქმებს გისურვებთ და ნაყოფიერ სამუშაო კვირას. სურფასო ტელემაყურებლობო, მეც დაგემშვიდობებით დღეისათვის გადაცემა შუა დღე ქუთაისში ორშაბათამდე გემშვიდობება 19 საათზე კი რამე თუ დღეს პარასკევია ლოგიკურად გადაცემა დისკურსით დაგიბრუნდებით. მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.